თუ გაგრძელდათ ესე, ეს არა ჯანმრთელი საზოგადოება, მრავლდება სამწუხაროდ. ხო არის რაღაც გარკვეული ჯანმრთელიც ნაწილი. აი ისინი ჩრდილში არიან, იცი და გაქანება აქვს უფრო ხეპრებს, უფრო ეპატაჟური იმებს, ყვეთელ პრესას. აი ეგ არ არის სახელმწიფო, ეგ არ შეიძლება რა. ეგ უნდა იყოს სახელმწიფოში. აი თქვა ჭორიც რა, ყველგან არის კანადა, სრულყოფილი კი არ არის, მაგრამ წამყვანი ეს არ უნდა იყოს კაცო. ეს ისეა რა, რომ ადამიანების მრავალი ფენომენება რო არის და არის სხვადასხვანაირი ადამიანი, ყველას უფლება აქვს, გისაც აქვს უფლება რაღაცა თქვას. მათ კიდე ხოლმე გის აქვს სახელმწიფო სტატუსი კაცო. ეს უკვე ნამეტანია რა, აქ ესე არ არის. დაცინვა, ეგ თვითმიზანი თუ იქნება, განაფილი არ გამოვაჭი. აი რას ვთავაზობ? ამაგან ეგ უნდა ეხლა რომ მაგალითად შემახედე მავნე იმაზე, ეხლა რას ვთავაზობ? რას ვთავაზობ ყუბანეიშვილი? ეგ შემთავაზებელი, ეგ არის მომთხრელი. ამიტომ გვერდზე მეორე უნდა დაუდგეს მაგას, აი შენ დამანახე სისულელე და მე ვთქვათ რას ვთავაზობ. ყუბანეიშვილმა არის ეს რას ვთავაზობს რა, ეგ მაგ საზოგადოებაში არის და ცხოვრობ იმ საზოგადოებაში, რომ ესაც დაცინი, რა ვიცი რამდენად სწორია. აი რა სტავაზობს ტელევიზიაში თუ ახლა ღადაობა და იმიტომ რომ ეპატაჟური გამოხტომები მოსახლეობას მოწონს და ეგეც მაკანტორაში ეს დემოკრატია არის და ცნობილი სახე არის. აი რა ეგ რა არ ცხოვრობს ეგრე, ხინკალს არ აჭამს, არ ასვამს, არის ასკეტურად. ეგ ახლა მონაწილეობს ვის რასაც დაცინი იმაში ხართ ახლა. რამდენად არის სწორი? ეგ უკვე შაყირობა ხო? თვითონ кайფობს ეგა და განმასხვაოთ რა ეგა რა. უბანეიშვილი რა მოსატანია და ეგ ხალხი ღადაობა და შაყირი და ცხოვრობენ და თვითონ მონაწილეობენ მაგემეებში. ჩვენ გვინდა გამოსვლა ამ მდგომარეობიდან. გამოვიდეთ, აი უკეთესი რაც არის, იმას ვეზიაროთ. და რას გთავაზობს უბანეიშვილი? აფელი არ უყურია თავში და ხა საბჭოთა მასში აღზდილი და განათლებული და დაცინის ზღდელეს. კი ბატონო, ხო დაცინე, მაგრამ შენ არა ხარ მასეთი? აი ეგ რა, ხა თავის ნათესავები არ არიან მართმადებლები? დაიწყოს ნათესავებიდან დაცინვით. ამიტომ დაცინვა შორს ვერ წაგვიყვას ჩვენ. მთელი საქართველო ღადაობს, ერთ ყველა ერთმანეთზე ღადაობს. ყველა ერთმანეთს ამბებს ყובה, ყველა ერთმანეთზე ჭორაობს. ქვეყანა კი მიექანება დაღუპვისაკენ, ხო ხედავთ რა? რაღაცა პლანის წევები და რაღაცა ლიბერალობა და თავისუფლება არის მასე, რაც გინდა გააკეთე. ამის იქით ვერ მიდიან ეგენი. ეგ არის ქვეყნის დაქცევა და ამას რა თქმა უნდა შენისწავლა. ყველა ადამიანში ძებს მაიმუნობა. ამაძაღლობა და მისწრაფება აქვს ადამიანს ვიგინდარობისაკენ. შენის მითხარი როგორ გახდე კარგი? თორე ხა ვიგინდარობა სწავლა რა თქონდა და რაღაცა მაიმუნობასა და ვისად გაკოტრიალდე და რა მოვწიოთ. რა ვიცი, მაგრამ რამდენად სწორი არის. ერეკლე დეისაძის ხალხი ეს ჩამოწეროთ რა. ეს ვაკანტორა. საზოგადოებაში ეგეთი ხალხი იყოს, არ უნდა ვცემოთ, მაგრამ ქვეყანას ეგენი არაშენებენ. ეგ ქვეყანაში არიან, არაშენებენ. და ქვეყნის მადლიერი უნდა იყვნენ, რომ ეგეთი ხალხი არის. აბა სტალინო იყოს, ეგეთ ხალხს ხრიტავდა. ეგ ხალხი შენებლობაში არ გამოადგებოდა სტალინს, საბჭოთა კავშირში შენდებოდა. დეისაძეებმა და იმებმა დაღუპეს, ჯაჯანიძეებმა და ზიან უსაქმურები. არც არაფერი არ შეუძლიათ. ლუსმანს ვერ ჩაარტყავს ჩაკუჩით კედელში. წაიღეს ტვინი რა, ცისულელეებით. ურწმუნოები და ათეისტებიც არ არიან ნორმალური. ეგ არის აღვირახსნილობის ფილოსოფია მიდის ახლა საქართველოში და ამას დაარქვეს თავისუფლება და შეგვეშალოს არაფერი. და ცინიკოსები, ცინიკოსები ხალხი არ არის. აი ახლა პლანი დავაკანონეთ. ხა დავაკანონეთ, აუწიოთ. რა ამერე? ხა მოვწიოთ, ხა გავიკეთოთ სამლები. რა ამერე? სახლი როგორ აბაშებოთ, ეგ მაინტერესებს. როგორ ვიცხოვროთ ნორმალურად? პაპიროზის წევას რას უნდა დაკანონება? ისედაც მოწევს კაცი, როარც დააკანონო. არ ეწეოდნენ საბჭოთა კავშირში, წამასაც იკეთებდნენ და ყველა ნარკომანი იყო და ყველა ჩათლახი და გოთვარანი იყო. უბრალოდ ინფორმაცია არ იყო მაგისი. თორე ყველა ჩემობაში ყველა ეწეოდა, ყველა იჭხირებდა. გაქანებული კომუნისტების პერიოდში. არ გაგვიჭირეს საქმე დაკანონებით. ლიბერალიზმი, ამ ბოზობა კიდე გონიათ არისო? საბურთალოზე ბოზების რიგი იდგა და მანქანებიც იდგა იქ აი 70-იან 80-იან წლებში. ეს უბრალოდ ახლა ეს არის აიყვანეს კარგ ტონად და აი ჩვენ ვართ კაი ხალხი. ახლა ტაში დაგვიკარეთ. რანაირად დაგიკრა ტაში კაცო? შენ იყავი, მაგრამ ტაში ვერ დაგიკარავ. პირველები ახლა მაგებმა დაიკავეს მოწინავე ისა და აი ამათ დაარფეს, იცი პროგრესულად მოაზროვნენ. ეგ არ არის არც ერთ ქვეყანაში კაცო ეგრე. არიან ეგ ხალხი, მაგრამ პროგრესული მოაზროვნებად ესენი არითულებიან. საქართველოს ყველაფერი უკუღმა არის. კი არ განთავისუფლებულა ცნობიერად საქართველოს წინ კი არ წასულა. სტალინის კულტი საბჭოთა კავშირში რო იყო, ეს ამ კულტს ებრძოდა ხრუშოვი. კულტი მოტეხა, მაგრამ თავისი კულტი დაამკვიდრა სამაგიეროდ. აი ახლა რაც იყო სტალინის პერიოდში, ყველა ოთახებში მისი სურათები და მთელი რაღაცა ეშინოდა და ამის ვინმე სარწმუნოა, საქართველოსი არის შიოლაშვილის კულტი. მართმადიდებლობის და შიოლაშვილის კულტია. ყველგან მაგის სურათებია, მაგის ხატებია, მაგის იდეები არის მართმადიდებლობის. ყველა ოჯახში და თუ რამე მაგისას იტყვი, ცოტა ამრეზით გიყურებენ. განსხვავება ისაა, რომ არ მოდიან, არ ხრიტავენ და რეპრესირებული არ ახარ. მაგრამ საზოგადოებაში მიღებული არ ახარ და რა, მანდამე ხوار კაცებმა ხეზე კონსლაგერში ხوار წაიყვანენ. სტალინის დროს იჭერდნენ ეგეთ ხალხს.
განსხვავება რა არის. საშინელება რელიგიური კულტი, პიროვნება, შიოლაშვილი არ ღმერთის სტატუსი. სტალინსაც ჰქონდა ღმერთის სტატუსი. ღმერთის სტატუსი ჰქონდა მაგას, ეგ იყო ღმერთი. ეგ იყო мама ხალხის, მოსახლეობის და როგორ იგლოვეს, იცი? რა შეიცვალა ჩვენ სივრცეში? მიუწმინდესი, უნეტარესი, აი და მე მისი მოადგილები, მღვდლები. ოცნიან ხელზე, ფეხზე, აი ეს ხო ბზენთაბზენია რა შიოლაშვილი, შეუმცთარია. და ეს საშინელება, როცა სეკულარული კულტი იცვლება კლერიკალური კულტით. სეკულარული მაინც გადავა სხვა, ამას რა ეშველება? აი ეს კულტი როგორ მომტეხოთ საქართველოსთან. აი შენ ნახე ხა ნიკოლოზა გაკვირებს, ეს დეგენერატი კაცი. ნახე როგორ ეგ ხო მაგად, ეგ არის ამათ ყოფი კაცია რა. რა დუმილი რა უნდა ჩამოვიდეს? აყოლილია ხალხი მაგას. ქრისტე მოდის ოიძახთა ტიპი, დაიჩოქეთო ეგ ეგონა ქრისტე ხო? აი მაგედან მოდის ყველაფერი საპატრიარქოდან. აი ამას როგორ ნებრძოლოს ადამიანი? ყუბანეიშვილის ცინიზმით? ჰა. ამ დროს ეგეც მღვდელთან მიდის. დავიჯერო მაგას არა, ყავს мама, ო პოსტმოდერნისტი мамаო. როგორ გამოვიდეთ მდგომარეობიდან? ეგ არის საინტერესო თორე ცინიზმი და кайფი და ანეკდოტები ჩვენც ვიცით. გადაიჩინა ყუბანეიშვილმა თავი, ცინიზმს მოკიდა ხელა кайფობდა. ეგრე იყვნენ საბჭოთა კავშირში. გადაობა დაიწყეს კომუნისტებზე, თვით პარტკომები გადაობდნენ, ანეკდოტებს ყვებოდნენ პარტბიუროს. თვითონ არ ეგ. დაიცა ყველაფერი ხო? ესე არ არის რა, ცხოვრობ და აგინებ იმას, არ წმენა გაქვს არაფერი ხო, რა ვიცი მე. გამოცვალოთ რა, თუ ეს რაზო ვიღადაოთ. არ ვარ გა? საღადაო მასალათ რატომ უნდა დავტოვოთ ეს ჩვენ? უბანეჩურ მაგიტკენ უნდა მიმართოს გონება, მაგრამ ტვინი მაგას არ აქვს, დეის დეისაძის არ იყოს. რა უნდა თვითონაც არის ეს პატარა ბიჭება ხო? ზის და მაგას გონი ეხლა ის არის რა, დედის გინება და რაღაცა სიროობა და რა თქვა რა. რომანს გინებაზე მეც დავწერ და შენც დაწერ. ავდგები და პორნოგრაფიულ რაღაცებს დავწერ. შენ კარგი მითხარი რაღაცა ნორმალური. და ეს არის დღეს მიღებული მანდ. ეს გასაღდა როგორც პროგრესული რაღაც ნაბიჯი და ეს არ არის სწორი. და უბანეიშვილმა კიდე იკაიფოს მაგაზე და მაგ ქვეყანაში ცხოვრობს ეგა და რას кайფობ? სირცხვილია იკაიფო ქვეყანაზე, ცხოვრობ და იკაიფო. აქეთ ცხოვრობ და მე არ кайფობ მაგ ქვეყანაზე რა. ხო შემიძლია მე ვიკაიფო ხრა და ვიღადაო და თქვენი დედა მე არ ყადრულობ ეგეთ რაღაცებს. არა ადამიანური ეგა რა. თუ შეგიძლია გამოასერე თუ არა და რა თქმა უნდა ღადაობა ისა და ყველა ღადაობს და ეს არის ახალისებული ჩვენთან. დროს დარება, სიცილ ხარხარი, ის იმას აშაყირებს, მეორე ამას აშაყირებს. ერთმანეთის შაყირი მიდის. მოსა რეიტინგი ციწევა და ქვეყანა ინგრევა. ღადაობა კიდე ამას არ შველის. ამას ჭირდება გაერთიანება, ერის კონსოლიდაცია და ერი ვერ გაერთიანდება მართლმადიდებლობის გადამკიდე და კიდე რაღაც ეროვნულობით და ქართველობით, იმიტომ რომ მანდ ქართველი არ ცხოვრობს. ბევრი ცხოვრობა, უნდა გაერთიანოს უყველა. ის ჩინელი ჩემხარეზე უნდა გადმოვიდეს. სახელმწიფო ინტერესების დამცველი ჩინელიც უნდა იყოს მან და ზანგიც თუ მოგვალ მოქალაქე გავხადე და თუ თურქი და ქართული უნდა მასწავლოთ. ის არაფერი არ გამოვა. ხო არ გავყრით. რა კიღა მიიღე მოქალაქეთ? მაშინ იცი რა, შენ თან უნდა იყოს გაერთიანებული. მაგასაც უნდა აწუხებდეს რა ხდება მან თავრობაში. და მან არავინ არ მონაწილეობს უცხოელი არჩევნებში. თითქოს ეს ქვეყანა იცი რა არის, ვაცალოთ შეჭამონ ერთმანეთი. გააგრძელონ ეგრე გააგრძელონ. იარონ წინ დაუკან ყველებთან. იარონი გო მირონი გადმოდის, ის გადმოდის, რაღაცა დაიდეს რაღაც ტერმინები ამ ავანტყოფებმა და შეიკა ეს თავსაფრები და დადიან გიჟებივით. ეს საგიჟეთი უფრო მატულობს და მოიცავს მარტო ქართველებს, სხვას არა. მან სოფხები არ გაგიჟებულა. შენ თავწაკული სომეხი ხალხი ნახია? შეიძლება მილიარდი რო იყო გასაგები, მაგრამ ერთი მეწვერი, ერთი თან თელ საქართველოს ერთი თბილისი. ერთმანეთის დაჭმა არის მან და სულ გინება, სულ ანძღვა არის, სვის არის, სულ აი დაყოფა ჯგუფებად, ბძოლა მიდის და სხვები მუშაობენ ჩუმად მათ უცხოელები, წნარად არიან სომხებიც, აზერბაიჯანელებიც, შემოგვესია თურქები და ინდოელები და ეგენი გამრავლდებიან. ამება ერთმანეთს შეჭამონ. ერთმანეთს დაცინიან. ტელევიზორი არ არის რომ ერთი სტუდიიდან სტუდიაში გარბიან და სხვადასხვა სტუდიიდან ერთმანეთს აგინებენ. აბა მათ არ არის გაერთიანებაზე ლაპარაკი, სიყვარულზე, დასწრება მოსწრებაზეა ცხოვრება და ქართველი დაბნელდა. ბნელა რა საქართველოში. ასეთი სიბნელე არასოდეს არ ყოფილა და კიდე ერთხელ ვიმეორებ. მე მაინტერესებს პასუხი გამცეს მოგდელმაც და ყველამაც უცხოელი რო შემოდის მათ, რატო არავალებ მართმადებლობას და რატო დაძდებ ქართველს? რატო აგინებ ხა ის მაინც ასე თუ ისე ქართველი, გინა ნარკომანი, მაინც ქართველი, ის ჩემი ჯილაგის არის. ის საშროებას არ წარმოადგენს, უვარგისია, თავისთვის უვარგისია. ესე იგი დაძდებ ქართველს, გადაამთის იქით ქართველები, გაყარე ყველა, შემომიყარე ეს ხალხი და ვინც დარჩა მართმადებლობას იმასტენი, შემომსვლელს რატო არ ამართმადებლებ? რატო არ თხოვ ქართულ ენას? რატო აძლევ პასპორტის სარწმუნოებას? რატო არის რომ ის კარგად გრძნობს თავს და რაც გახსნეს მათ მაღაზიები, მარკეტები, ხატები იმათაც მოთხოვე. იყიდონ ეს ხატები. უნდა ჩვენ ქვეყანაში ცხოვრება, კეთილნებო და მიყოს მართლმადიდებლობას. აი ეს რატო ხდება ეს? ქართველისთვის რატოა სავალდებულო მართლმადიდებლობა?
და შემომსულეს არავალდებულებ? აი ეს შეიზღუდება. დედა ეტირება და ის გამრავლდება. არც ენასათხოვენ, არც ხატებს, ის кайფობენ ჩვენზე. ახლა ეჭვებარებათ რომ ყველა ვინც ხოვრობს უცხოელი მათ გადაობს ქართველებზე რა. ჩვენ არ მოგწონს ახლა რომელიმე უცხოელს მოეწონებათ ხატებით და იმეებით რომ დარბიან. იტყვი რომ დეგენერატია, როგორც აი თურქეთში რომ უყურებს რომ დეგენერატი იყო ყველა ეს მართლმადებლობას დღემდე საქართველოს არ მოუყვანია. მართლმადებლობა საქართველოს მიყვანა 750000 კაცამდე მე-19 საუკუნეში და დღემდე საბჭოთა კომუნისტურმა იდეოლოგიამ მოიყვანა საქართველოს 90000 წლებამდე და მართლმადებლობა ჩაიბარა თუ არა უკან წავიდა ქართველები. აი ეს არის სწორი განმარტება. არ არის საჭირო ესე. უნდა დავასაბრო რა დღემდე მოიყვანა, რა დღემდე მოიყვანა. თანდათან მიდიოდა დაწრეთისკენ და ობიექტური იმით იყო განპირობებული რუსეთთან შეტენვა. აბა უნდა ქართველს იქ შეტენვა? აბა თურქმან გაიღო ტვინები. ჩვენ ქართულ ენაში უხვად არის არაბული, სპარსული, თურქული სიტყვები. სულ ეგ არის ქართული, ხო არ გონათ მართლა ქართულია? აბა გადახედეთ, შეისწავლეთ ეგა. ასე რომ ჩვენ გავნადგურდით კინაღამ და ფიზიკურად რომ თლიანად არ წაშლილიყო და წითელ წიგში არ შესულიყო ეს ერი, უამრავი გარდაცვლილი ერები არის, ხო? აი სად არიან ძველი შუმერები, აკადები, ხო სად არიან ფილისტები? აი სად არიან ეგ ერები, ხო მითხარ და არ არიან ეგენი. ბაბილონელები არ არიან. ხო ქალდეველური ენა სად არის? არა, მთელი რიგი ენებიან წავიდნენ. აი ამ რიცხვში ქართველიც დადგა მე-19 საუკუნეს უახლოვდებოდა დაწრეტილი მოსახლეობა. თან მოსახლეობა ქართველი კიდე რა ვიცი რამდენი იყო. და თანდათანობით ეს დავიდა ზოგი მონაცემებით რო გითხარით 350000, 400 და 750000. ხო მრობ 700 დღეს თბილისში ცხოვრობს მარტო 1.5 მილიონზე მეტი. და მთელი მოსახლეობა მაშინ იყო 750000. გლდანი და ის რო აიღო ერთად რა ვთქვათ რომელიღაცა ბათუმის მოსახლეობა. და მოიყვანა მართლმადიდებლობა? მართლმადიდებლობა მიიყვანა განადგურებამდე და მოიყვანა მართლმადიდებლობამდე საბჭოთა იდეოლოგია მათეიზმა. დემოგრაფიულად გაიზარდა. მიღწევები სპორტში, ყველაფერში, მაინც. ხარისხი თუ არ ვარგოდა, სამაგერო დემოგრაფიულად გავიზარდეთ. დაინგრა ოჯახი და დაბრუნდა მართლმადიდებლობა. ეხლა მართლმადიდებლობა აი აქამდე მოიყვანო. აი ეხლა სად მივყავართ? აი აქამდე მოიყვანა, კარ ჩაგითვლი. ეხლა სად მიყვევართ მაგას? როცა ამდენი თურქი შემოვიდა, ჩინელი შემოვიდა, ინდოელი შემოვიდა, გაქართველდნენ? შემოდიან თავისი ყოფით, ცხოვრებით, კულტურით, წესებით, რელიგიით. იზდება ეგა. ასე რომ მართლმადიდებლობა ეხლა დაღუპვას ხელს უწყობს მოსახლეობისა, როგორც ადრე გააკეთა მაგან. ადრე ქართველების გაწყვეტაში ძალიან დიდი როლი აქვს მართლმადიდებლობას. აი გაგიკვირდებათ ეს პარადოქსია. ავხსენი ეგ ბერჯერ, მაგრამ უტვინო კაც ვერაფერს ვერ გააკეთებს. უწიგნურია. ქება დიდები ქვეყანა ინგრევა. უნდა საქმე გააკეთო. აქამდე არ მოუყვანია მართლმადიდებლობას, იმ კომუნისტებმა მოიყვანეს, კომუნისტებმა. მანდედან რო დაიწყო 917 წლიდან 80-იან წლებამდე 5.600.000 იყო საქართველოს მოსახლეობა და ქართველი იყო 4 მილიონი. ეხლა რამდენია ქართველი? მან დღეს ცხოვრობს 3 მილიონი ქართულ ენაზე რო ლაპარაკობს. რანაირად მოგუყვანა აქამდე არ გადამრიო. მერე მორალით მართლმადიდებლობის მორალი. რა მორალი იყო ეს რო ქართველი ქართველს ყიდდა ოსმალეთის ბაზარზე? რასაკეთებდა მართლმადიდებლობის სამღვდელოება? ეგენი არ მონაწილეობდნენ მაგაში? სულ ბაგრატიონები არ იყო შეყრილი? მან ეხლა რუსები შეყარეს? და კომუნისტური მორალი? მორალი გაჯანსაღებული მაგ იდეოლოგიაში უფრო იყო მარქსისტულში თუ აი მარქსამდელი მასში ბაგრატიონების დროს? ამაზე არ ცვიდაოთ. ეს არის სუფრაზე მოლაპარაკე ვაი პატრიოტების არის ეგ საქმე. მართლმადიდებლობას პლუსი არანაირად არ აქვს ჩვენ მოსახლეობაში, იმიტომ რომ სატანური რელიგია. არაფერ კავშირი არ აქვს ამას ქრისტიანობასთან. ამას ჩვენ გაგვანადგურა. ამის გამო იყო რომ მტრები არ მოქშორებია ჩვენა. ჩვენ რო თავიდანვე კათოლიკური მასში გადამჭდარიყავით, ჩვენ თან მტერი არ იქნებოდა. კათოლიკური მას ერთიანობაში ვიქნებოდი ჩვენ და ვერ გაბედავდა ჩვენთან მუსულმანები დესენი შემოსევას. და ჩვენ რო აკაშოლი მივეცით დასავლეთს რელიგიური აქით შემოვეტენეთ აქა ბიზანტიას და ბიზანტიას დედაუტირა თურქებმა და ჩვენც დედაგვიტირა. რატო არ გადავედით დასავლური მასზე? რატო გავედით ბიზანტიაზე? უტვინო იყო ქართველი და იმიტომ. ეხლაც კი, ეხლაც. რატო არ გადავდივართ კათოლიკურზე? აი რატო რა, ღმერთის ღალატია ეგა? დასავლეთი მაინც არის კათოლიკური, ხარდაჭერა გვექნება კაცო. ეხლა მინდა გვიჭერს ხარს ვინ? ერთია რუსეთი, გვიჭერს, მართმადებელი ეგა. არაფერი დაგვიჭერ, აგვაციოკა. თუ ბულგარეთი წამოვიდა ჩვენ დასახმარებლად თუ საბერძნეთი, ხო მართმადებელია. აი რა მუშოლა ბალტისპირეთი რო გავიდა, იცით? აბა სამივე რესპუბლიკა ყოფილიყო მართმადებელი. დღესაც ეგდებოდა მაქსიმუსში. ამათ დიდი კოზერი ქონდათ, რომ რწმენით ისინი იყვნენ პროტესტანტები, კათოლიკები და ლუთერანები. პროტესტანტები, კათოლიკებიც იყვნენ.
სამივე რესპუბლიკა. აი ამიტომ გავიდნენ ისინი, დასავლეთმა დაუყენა საკითხი, ეგ მოგვეცი და შეიტანეთ მართლმადიდებლობა თქვენო. შევეტენეთ აგერ ვარ ჩეტენილები. რატვინია ქართველის ეს არ გამაგიჯოთ. რა უპირატესობა აქვს მართლმადიდებლობა სამიხსენით რა, გამრავდეთ ახლა ჩვენ. ისტორიაში გამრავლება არასოდეს არ ყოფილა ამას. სულ არ გამოგულებია თუ ვინმე მუსულმანი იყო რა, ეს წინდაცვეთილი არ გამოგულებია რა. ქართველებსაც აუპატიურებდნენ სისხლით, გადაგვიგვარეს, ენაც დაგვისვარეს. უამრავი არაბული და სპარსული თურქული ენა დაგვიტოვეს. ეგ ჩვენ გონია ქართულია? რომელეთი ჩამოთვალო? ჩანთა ნაჯახი, ფანჯარა, ქართული გონიათ ეგა? გადახედეთ, გადახედეთ, მანდ არის უამრავი ლექსიკონებში ჩახედეთ და მოიძებეთ სიტყვებზე. ეტიმოლოგია ნახავთ რამდენი ის არის ეს ქართული. არ გვინდა რა ეს ტრაბახი არ არის საჭირო. ტრაბახმა ქვეყანა დაანგრია. რაც არის ნამდვილი ის ვთქვათ. და პასუხი ეს არის დღეს საქართველოს თუ ღუპას ღუპას მართლმადიდებლობა, იმიტომ მაგას არ გადაურჩენი ვარ ჩვენ, მაგან ამოგვაგდო მართლმადიდებლობის არასწორმა ურთიერთობა ღმერთთან რუსებს შეკვტენა და ღმერთმა კიდე დაგვიფარა და ფიზიკურად გადაგვარჩინა. ესე დასავლეთის წყალობა, მარქსიზმი რუსული ფენომენი არ არის, ისე დასავლეთმა მიშველა მანდ. დასავლური იდეოლოგია, აი ნაერთი იყო გერმანული, ინგლისური, ფრანგულის, გადმოაგდეს რუსეთისკენ. ეს სულ ებრაელები იყვნენ, თითქმის სულ ყველა მარქსისტი ებრაელი იყო. რომელი რუსი იყო, არ გამაგიჟოთ რა. როგორც რუსეთი გადარჩა, ერი ასევე ის ახლომახლო ტარაკანაერები საბჭოთა კავშირში ხოცვა ჟლეტი რაღაცა დადგა და გამრავდა. ხო გამრავდა 253-მდე იყო საბჭოთა კავშირი ესე. აი ახლა საითკენ მიდის? აქამდე მოგვიყვანაო, ხო მეც გამიგია. აქამდე მოგვიყვანაო. რაც დაფიქრებულა, იცი, სუფრაზე გაიგებს ვიღაცა ტოლუ და წიგნი საკითხო ეზარება. რა მოგიყვანა, რა მოგიყვანა? საიდან მოიგონა ეგა? საბჭოთა კავშირში მართლმადიდებლობა იყო? საბჭოთა კავშირში იყო ორი ფერი, წითელი კომუნისტები და შავი კომუნისტები. შავი კომუნისტი იყო ის პატრიარქი, პატპალკოვნიკი. რა, სტალინის რელიგიას გააჯეჯილებდა მან და არ გამაგიჟოთ ახლა. და ქრისტესთან წაიყვანდა ხალხს. ან ხრუშოვი და ან ბრეჟნევი კიდე, როგორ არ გინდათ. იყო რა, დაჩუტული ისინი თავიანთი აგენტები ყავდათ იქ ამ მოჩუტული მასში, რომ ვინმე არ შევიდეს პარტნიორებს აკონტროლებდნენ მაგას. კაკების ფილიალი იყო მართლმადიდებლური, აი ეს დანატოვარი კერები საბჭოთა კავშირის დროს. იყო რელიგია და მისი მექა და ეპიცენტრი იყო ცენტრალური კომიტეტის მეხუთე განყოფილება. ეს ლეგენდები რა საჭიროა? ამან ამოგვაგდო ამ ეროვნულმა რაღაც სისულელეებმა. აბა კათოლიკური მას ესე ქონდა, ასეთი ამბები გაიარეს. ეს მიხვდა ამას სულხან საბა მიხვდა მე-17 საუკუნეში. სულხან საბა წავიდა რა, მუნდოდა რა ლუდოვიკოსთან. არ გამოვიდა არაფერი რა. მოვიდა სულხანი და აქ დედა უტირეს ქართველებმა. ხო ცნობილი ამბავია, ხო წვერით ათრიეს უძრის გარშე. ეს სულხან საბა ურბელი. აი მაგ გაუნათა თავი. მიხვდა რომ ეს რწმენა უნდა გამოვიცვალოთ რა, ეს ფორმა. ეს როგორც მოღალატები შეაღიქვეს. მაშინ სად იყო რუსი? მაშინ რუსი არ იყო? ხო, ახლა რუსეთის დროს რო ყოფილიყო, რუს დავაბრალებდით. მე-17 საუკუნეში ჩვენ რუსთან საქმე არ აქონია. მე იჭრებოდა გზა. ქართველებმა დედა დაუტირეს სულხან საბას. თვითონ ეკლესიის წარმომადგენლებმა. ერის მენტალიტეტი რო სეკულარულში გადადიოდა, ჯერ კიდე ეს ერთგვარად აი ეს სეკულარულ ჰუმანური პოემა სხვა არ შეეძლო რუსთავებმა დაწერა, დედა უტირეს რუსთავებსაც მართლმადიდებლურ ეკლესიამ. დედა უტირა რა. გადაანთის იქითეს ეგ კაცის. იმიტომ რომ მისი პოეზია ეს პირდაპირ ეკამათება მართლმადიდებლობას, პირდაპირ თხრის. იქ არ არის ეროვნულობა. და არის ცნობილი რუსთაველი? რატო არ აყავთ რუსთაველი გაწმინდაებული და ილია ჭავჭავაძეა გაწმინდანი? ეგ რატო არ არის გაწმინდაებული? აი წმინდაშოთა ხატი არის? ილიასი არის? ასე რომ მართლმადიდებლობა არის, როგორც აი კათოლიკებში მამაძაღლური იყო თავის დროზე ინკვიზიციის ბუდე, ხო ესე იტალია პაპები და ასე შემდეგ. ასე ჩვენ ისტორიაში ყველაზე დამაწყევარი და დამაქცევარი ჩვენი რომ მტრები არ გამოგულებია ჩვენ, არც თურქები, არც მონღოლები და არც ვიღაცა მუსულმანები, აბა ჩვენთან არც რომაელები შემოსულან, არც ფრანგები და არც გერმანელები. დავეპყარეთ მაინც იმ გიტარის დედავატირე ვერ დაგვიპყრობთ. ცივილიზებული ადამიანი რო გიპყროს რაღაცას გასწავლის და ტოლუ რო გიპყრობს გადაგივლის რა. ხლა თურქი გადაგვივლიდა და რუსი მაინც შედარებით ნაკლები ტოლუ, აგერ ბატონო ა ფიზიკურად გაიბლაშტა ერი და ჩემპიონები, აბა აკადემიკოსები, აბა პროფესორები, აბა 616 წერალი, აბა ჩვენი კინოფილმები. ხო იყო რომელი ეპოქაა ეგა? აბა გადახედეთ რომელი ეპოქაა? საბჭოთა პერიოდი. თუ ტრაბახობს ადამიანი დღეს, თუ საბჭოთა პერიოდი ტრაბახობს. მართლმადიდებლობა მან ცად იყო ახლა, არ განამდიოდ ხატები თუ დადიოდა. რომელ ოჯახში იყო ხატები? მე არ მინახე არც ერთ ოჯახში ხატი. ჩუმად იყო ყველა ვინ გაბედავდა. ეკლესიაშიც ამდენი ხალხი რო დაიძრა, კაი მასა მათხოვრები ვით. ვინ იყო სუცარიელი იყო ესე შენობები? ასე რომ ვიღაცა მე წაახალისა ჩვენი არის გასანადგურებლად და ვინც არის ეს ესე იგი მას პრობლემა აქვს ამ საკითხში შემეცნებაში ჩამორჩება.
და ანალიზი არ შეუძლია. რა მართმადებლობა მოგიყვანა ხალხო? ეს არის თუთი ხუშების რო შემოაგდები და გაიმეორე. თუნდა გაიმეორე სისულელე. კითხები, დასვი და მიხვდები, როგორ მოგიყვანა? რა მოგიყვანა? თუ მართმადებლობა გადაგვაჭერ, რუსეთთან რა გინდოდა? რამ გაიძულა იქ მისვლა? თურქები გადაგვივლიდნენ, გავწყდებოდით და შევეტენეთ რუსებს, აი, ვეღრიჯინეთ. და ემა დააბაფშე, მოდი რა ახლა შე მოხვედი, ჩემი გოგონა ხარ. ესე ცარიზმი. ცარიზმის რუსეთიც გაგვანადგურებდა, რომ გაგრძელებულიყო კიდე 100 წელი. საერთოდ გაგვანადგურებდა. ამას ატყობდნენ ინტელიგენციის დიდი ნაწილი და მთლიანობაში უკვე ერთიანდებოდნენ, რომ რაღაცნა დამოუკიდებლობისთვის ბრძოლა, რომელიც უკრახით თავდებოდა. მაგრამ მომწიფთა როგორც რუსეთში, ისე საქართველოში ერთიანი შემუშავდა გეგმა, როგორ გადაეგდოთ ეს ცარიზმის რაღაცა სისულელე. და ყველა ოცნებობდა საერთაშორისო რაღაც ინტერნაციონალური ჯგუფის შექმნაზე. გადავიდნენ საზღვარგარეთ, ნახეს თეორია, იქ ამ თეორიას გაქანება არ ქონდა არც საფრანგეთში, არც იტალიაში, არც გერმანია, გამოიღეს ეს თეორია. ლენინი იქიდანაც ამუშავებდა მაქს აკითხებს. გარკვეულმა ინტელიგენტებმა აიტაცეს ეგ და დაიწყეს რაც დაიწყეს. დაამხეს ცარიზმის რუსეთი და რევოლუციამ გაიმარჯვა. რევოლუციის სათავეში გლეხები კი არ იყვნენ. სუ ინტელიგენტების ოჯახი წაა, ლენინი გლეხი კი არ იყო. ხო და ამის შედეგად ის ტილიანტილიანი ქვეყნები ფეხზე დადგა. რუსეთმა სული მოითქვა. პირველი მსოფლიო ომი, მეორე მსოფლიო ომი წაადგა რუსებს. წავიდა მაგარი აგიტაცია, პროპაგანდა. ჩათრეული იქნა საქართველოს ყველა. გაიფურჩქნა ერი და აბა ინსტიტუტი, აბა ესა, აბა სპორტი, აბა უფასოთესა, უფასოთისა. აბა სტალინი ქართველია და გაგიჟდა ქართველები. ბიჭო რა ქართველია სათავეში და რომ ხრუშჩოვმა მაგისი ის დაიწყო უკვე მოთხრა მთელი საქართველო ფეხზე დადგა და დაიხოცა ბევრი ხალხი. უტენოა ერი რა. მოაზროვნე არ არის ერი, არა. რა მართმადებლობა მრის, მართმადებლობა არის გადასაგდები. ეს ღმერთთან ამას აფილ კავშირი აქვს. ეს არის ჯოჯო სატანური რელიგია, რომელიც პირდაპირ სპობს ქართველებს. სხვას არა. საქართველოსი მაცხოვრებელი ქართლისტოვის საში მართმადებლობა. არ არის ეს არც ომეხისთვის, არც ათარისთვის საშიში. პირიქით, ეგენი გახარებულები არიან. მაგათ გაუტყდებოთ, რომ ჩვენ მაგ შევიდეს სხვა რაღაცა. ვიაროთ ხოლმე გიჟებივით, ხატებით და ქალები და დადიან და მირონის დისისა და მირონის დის ამაშა და მირონის დის იმაშა და მაშინ იყავი მირონთან და იყავი ეგათო. არაფერ რა ხელფას უნდა მოგიმატო, აგერ მირონის დის ხატებს. რადგან ექიმი და წამალი, აგერ აი, შედი ეგა მოგასხამენ, მოგაწუწებენ და მორჩები. რა რაღაცას თხოვენ ახლა წამლები რატო გამიძვირე? იმიტომ გააძვირეს წამლები, რომ მირონის დის ხატებს. რაღაც საჭირო ექიმი. აზროვნება კიდე ყველას კი არ ახსიათებს. აი ძალიან უბრალო კითხვა დავს. მანდ უცხოელი რო შემოდის, რატო არ სწხვენ ქართულ ენას? რატო არ აბარებინებ გამოცდას ისტორიაში, როგორც ჩვენთან ყველგან, სოფლიოში ყველგან ეგრეა? ესე სწრაფად რატო ხდება მოქალაქეობა? რატომ არ არის გამოსაცდელი პერიოდი? მე ენის ცოდნა აუცილებელია, წერა კითხვა, ისტორია, კულტურა, რელიგია. მე რომ ტენ ის რო შემოიყვანე იმას რატო არა ტენი? ის შემოდის თავისი რელიგიით. ეს გამრავლდება. ჩვენ რა გავაკეთოთ ამ ხსენი? ეს რა უბედურო, ჩემ ტერიტორიაზე რატომ ზღუდავს ქართველი? ჩემ ტერიტორიაზე თუ შეზღუდვა, მაინც შეზღუდვა არაფერზე არ უნდა იყოს. რატო არ ზღუდავს იმას მართმადებლობა? რა ლოიალია და რა მიმტევებელია? აი, თურქისთვის მიმტევებელი ხარ და ჩემთვის დამტევებელი? ეს ფაქტი, კაცო, მე გავბრაზდი, ჩემ ხატი რატო არა გამოს სახში? გიჟი ხომ არა ხარ შენ? რას მომავალდებულებ ამ ხატის დაკიდება სახში, კაცო? შენ ხო გიკიდია დამანებე რა თავი რა? თურქს მაგასე ტყვის რო შევა იქ სახში? შეამოწმო თურქი მოსახლეობის სახლები. მაღაზიებში რატო არა დაკიდებული? თურქ შოფერს ჩამოკიდონ რა ის ხატი წინ დაუკაროდა რომ სტრაილერებით. ლოიალი იმასთან არის და ქართველს ზღუდა ერთი კენკელაკა ის არის? მე შენი ხალხი გადაყარე და ხუები შემოყარე? შენს მიწა წაართვი თურქს მიეცი? ეს რა პატრიოტიზმია? ყველაფერი ამის მიზეზი არის მართმადებლობა. იმიტომ რომ თავრობა მიდის მოდის, მართმადებლობა არის. წავიდა გამსახურდია შევარნაძე, სააკაშვილი დევნილობაშია და რა ვიცი რა გაატანეს. მე მგონი ხატები მაგასაც გაატანეს, აბა ნახატული რატო ჭირს? მაგას თუ ხატები არ აქვს, თავში ესე დებილი როგორ არის? ღვთლები დაეჭირა, რომ დაჭდა და კანფეტის ქურდი დაეჭირა ციხეში. არ შეიძლებაოდა რელიგიური რეფორმა გააკეთო მაგის დედაოტე? რა გაშინებს? ევროპა მე გაერა, ყველამ გაერა, ათმი ესე წეროსნები და ესე სულელი ხალხი ყანწით. ყველაფერი სისულელეები მათხდება. არასწორად გაიცვალა მკვდრები. და სხვადასხვა ცხედრებს ტიროდნენ ტიპი და მე გაცვალეს და დაფსაბლებს ზურს. ყველაფერს საქართველოს უნდა გაიგო, იცი? გამოთაყვანდა ერი უკვე. დაბნელდა ამ ხატებთან და ამ ღვთლებთან და ამ დღე ადამიანებს უკვე რა არის, იცი? დღეს რა დღეა? დღეს რომელი დღეა? რომელი წმინდანის დღეა? რომელი სანთელი ვისაუნთოთ? თავი ამით არის დაკავებული ხალხო. და აი ამან მოგვიყვანა, ხლა მართმადებლობა მოგვიყვანა, ხა? მართმადებლობამ როგორც კი ჩამოართვა
ესტაფეთა საბჭოთა კავშირის იქიდან დაიწყეთ ათვლა სად მივხვართ დემოგრაფიულად ტერიტორიულად ყველანაირად ტვინ არეული ვართ სულ რამე 27 წელია დაქცევისკენ მიდის ყველაფერი ეგ რატო კოლაფსი მოხდა და მართლმადებლო ჩაიგდო ხელში ძალაუფლება კოლაფსის დროს 91 წელი მაგან ჩაიგდო ძალაუფლება ხელში გაიზარდა მაგათი ის ბიუროკრატია ყველა უბანში ლამის სახლში დაგიდგან უკვე კუთხე თურქი კაცო ჩვენ თუ უბედურდებით იმიტომ რომ ხატი არა გვაქვს სახლში თურქი რატო არის ესე ბედნიერი როდის მოიკითხება კაცო დღეს არ ეკითხება იმას არაფერი გაჯეჯილებულია ტაჭკით ქართული დარბის და ის კომპიუტერთან არის კალკულატორს ითulis ფულს რანაირად მოიკითხება ტვენი როგორ დაუბნელებიათ ისე ა სად შევიტან შესწორებას მართმენდო ესე დებილი არ არის მანდ ფთამი არებული მანდ არის რაღაც ტერიტორიაზე რომ კარგი მათ შენ არ დაგაძლებ ხატის ჩამოყიდვას მაგრამ იცი რა არის წელი უნდა შევომიტანო ბარები და კაფეები წელში არ არიან რა ყველაფერი სახში მეაქვთ და ამაზე ბარდელები როა გახსნილი რა ბარდელები და ისა დახუჭული აქვს თვალი მაგათ ფული მომიტანენ ხო უშებენ მაგ ბარდელი არ არის მაგრამ რამდენი ბარდელია კაზინო არ არის სამებასთან ეგ წელი არ შედის როგორ ფიქრობთ კაცო არ გამაგიჟო ამიტომ იქაც ეგ არის უბრალოდ სხვანაირად აქეთ ზეწოლა არის მე უფრო მაინტერესებს რატო ავიწროებს მართლმადლო ქართველი არს საქართველოს ტერიტორიაზე და არ ავიწროებს თურქებს რატო არ თხოვს ქართულ ენას ეს შევიწროება არ არის მოთხოვო ქართული ენა ქართულის გამოცდის ჩაბარება და ჩადგეს რიგში მე რწმენას პატრივისე სახშენი შენი მეჩეთები აქ არ მიდა მე თუ არადა სეკულარული იყავი ხო არ არის აი თელი აჭარა ხო წაიღეს აი რა მოგვიტანა მართლმადებლობა აჭარა დაგვაკარგინა კომუნისტების დროს აჭარა ჩვენთან იყო ასე რომ მართლმადებლებს არაფერი წვლილი არ აქვს დაქცევის გარდა და მიდის მაკეთთან ამიტომ სანამ მე ჯოჯო მანდ აი ესე იბოგინებს ქართლის ცნობიერება სულ გადაგვარდება და ფიზიკურადაც ერი განადგურდება ხო მიდის მაკეთსკენ ახლა არ მითხრათ რომ არ მიდის განადგურებული ერი მოდი ვთქვათ ვინც მაგარი პატრიოტია ტვინი არა აქ იმას ცოტაკა ის ვერ ხვდება მე იცის რომ ნადგურდება ყველაფერი მაგრამ ის მართლმადებლობას არ აბრალებს აბრალებს ნაცებს აბრალებს არ ვიცი ამერიკას აი რამდენად დებილი უნდა იყო ამერიკას და აბრალოს შენი უტვინობა რა და ევროპას კიდე ვერ ხედავდე სახში მტერს ესე ქრისტიანი ერობას ჩემულობს ესერი ხო ქრისტიანები ვართ ხო ქრისტემ რა თქვა მტერი შინაურია ვიპოვოთ შიგნით მტერი მოიტყუ აღმერთმა შენ რატო ეძებ მტერს გარეთ ამერიკაში ევროპაში რუსეთში ღმერთმა თქვა მტერი შინაურია ყოველგან ყოველთვის შიგნით არის მტერი აი შიგნით მტერი აღმოაჩინოთ ჩემთვის აღმოჩენილია შიგნით მტერი ჩვენი არის მართლმადიდებლობის სოფხედელობა ეს რელიგია არის არავითარი ქრისტიანობა ეგ არ არის ეს უნდა დაიჩუტოს და საერთოდ უნდა აილაგმოს და დაბრუნდეს თურ მორწმუნია ერი ცოცხალი ღმერთი დააბრუნეთ რა თუ არა და ვარი უთხარი ამას და ისევ ათეისტი იყავი კაცო გაჩილები ჯობია რა არ დავიქცევით მაინც ათეისტში ერი გაჯანსაღდება ეს რელიგია არის დამღუპველი და თურწმენაზე გიждდება ქართველი ასე ხო არ გეუნები რომ ურწმუნო იყავი. აი ეს არ არის რწმენა, ეს კატასტროფაა. დაავდგეთ სწორი რწმენის საფუძვლებს და გადავხედოთ რა მსოფლიო გამოცდილებას ქრისტიანობაში. საქართველოსთან კი არ იწყება ქრისტიანობა. საქართველოსთან მსოფლიოში რომ ქრისტიანობა იწყოს, დაიმხობა სამსოფლიო. არცეთი ქართველი ქრისტიანი არ შეწირია ქრისტეს იმას. აა გამორიცხეთ ეგა. ეგ იყო ომი მოდიოდა ვიღაცა შენ ოჯახს ეხლა რომ შემოგივარდება თათარი რა ხატით გახვალ და მოაკლევინებ თავს, მაგრამ იქნება. აბა გადახედეთ სოფლიო იმეებში რა შედევრები დებს იცი ქრისტიანობას რამდენი შეეწირა. გადავხედოთ რა დასავლეთის იმას და დავნერგოთ. რწმენაზე ვარს არ ვეუნებით ქართველს რო გენათ. არა, ეს არ არის რწმენა, ეს დამღუპველია. რწმენა შევიძინოთ ასაშენებელი და არა დამანგრეველი. მართლმადებლური რწმენა ადამიანს ინდივიდუალურად ზანგრებს, აბნელებს, ატვინებს და როგორც ერს ბოლომდე მიიყვანს დაუპისაკენ. ეს ისეთ განცხადებული მაგ აი როგორ გითხრათ რა, აი მამაო ჩვენოსავით ვიცი ესა რა. ერი დაიღუპება მართლმადიდებლობის გადამკიდე. ვისაც ეს დაინახავს, აი მას ეშველება. ჯერჯერობით ინტელიგენტები იგივე ყუბანიშვილი მაგას არიტყვის, რომ მართლმადიდებლობაა ჩვენი მტერი. ამას არიტყვის. მართლმადიდებლობაზე ვარი უნდა თქვა ხალხო, ვარი. ხო, ნახეთ რამდენი შენობებია, რამდენი ეკონომიკა. ეს წილში ჩაუშდა მოსახლეობას, ბიუჯეტში ჩაჯდა წილში ეს არამზადები. ეს ავანტყოფები ესენითო. აი მე გვაწიოკებს დღეს. ჩვენი ამაოხრებელი დღეს არის მართლმადიდებლობა და ნუ იბრალებ ერო, ერი მოიყალა ხანდე. ერი არა ის მოიყვანა კიდე. სანდაც მიყვანა ვიცი მე ეგა, რომ კომუნისტური ის არა, ღმერთს არ გადმოეგდო ჩვენთვის დასავლური რაღაცა იდეოლოგია. ჩვენი ერი არ იქნებოდით. რუსი კიდე იქნებოდა ბევრი არიან.
ეგ ძალით შეათრია ღმერთმა ესე ქვეყანა იქათო ეგ იყვნენ ჯორდანიები და ეს ავანტყოფები კიდე რა გამომივიდნენ დამოუკიდებელი აი ეგ დამოუკიდებელი არის საქართველო აი დამოუკიდებელი მთავრობა რა საკეთებს ორი მაგი და სამაგი ხელფასები თვითონ და ხალხ სამი თითის კომბინაცია ხატები ხალხს თვითონ ევროპაში ექიმები ამათ ჩამოურიგეს აბრიელად ჯუჟუნა ფოთოლა ყავთ ეგა რა ხო ყავთ ეს რელიგიური სახელები ამოიღეს დაირქვეს რა სახელები წმინდანების ნიკოლოზი ისა ესა კარგით ერთი რა ან კიდე რაილია კიდე შიულაშვილია ირაკლი ღუდუშაური რომელი ილია ეს არის სასაული მოუხთენია თუ რა ილია ებრაული სახელია გამიგი ეგა რომ მართლმადებლობა გადაგვარჩინა აქამდე მოგვა ეს დაუფიქრებელი ემოციური ბნელი ადამიანის ის არის ლოზუნგი არ დაფიქრებულა რა ესე იგი ლაპარაკობს რელიგიურად უმეცარი კაცი არ იცის რელიგიის ისტორია არ იცის ქრისტიანობის ისტორია არაფერი არ იცის მან ბიბლია არ იცის ბიბლია რო იცოდეს მიხვდება რომ მართლმადებლობა დაგუპა ჩვენ როდის ხდება შემოსევები ქვეყანაში ბიბლიაში წერია მეფეთა წიგნებში როცა ცოცხალ ღმერთს გაცვლიან წარმართულ ღმერთზე მაშინ მოდის მტრები იმ ქვეყანაში საქართველო სუმტრების შემოსევებს ქვა არაბები მონღოლები მთლიანობაში 800 წელი ასე ვიყავით ჩვენ რომ გადააბა მტერი და დაამატეთ მაგას კიდე აი 100 წლიანი ცარიზმის რუსეთი აი მთელი საქართველოს ისტორია ეს იყო მოუსვენრობის რა განადგურების ყავის გაძრობის ხოლოდ იმიტომ რომ ქრისტეს სახელს ცუდად იყენებდა ერი თან ქრისტიანი ერი მე-17 საუკუნეში ვაჭრობდა თავისი ერით ისე გამოთაყვანდნენ ბავშვებს ყიდიდნენ ოსმალეთის ბაზარზე რატო არ იძახიან ამას რა ერთი იყო შემთხვევა რამდენი ბავშვი მოიტაცეს და გაიტანეს ეგრე არიკადრებდნენ რა 2002 წელს და 1 წელს მათ ბავშვებს არიტაცებდნენ შევარდნაძის დროს რამდენი დაიკარგა კახკალაძის ძმა მაგას არ შეეწირა. რა ეგ ტვინია რა ისევ ქართველს? ისე იტყვიან თვითონ გულზე მოხდება და რა მოხდა ისტორიას მეუნები? მე არ ვიყავი იქა. გეუნებით ის ჩვენი წინაპრები დებილები იყო და ჩვენ არ ვიყოთ ეგეთი. შენ კიდე მეუნები იმას მიბაძოვა. ვის მიბაძო? აი ვის? აწმყოში მართლმადებლო რა შემაკათმიდა? მე-17 საუკუნეში რა გააკეთა და მე-18-ში აქ რა ამე გამიგეთოს. კარგი იქ რომ მოდიოდა ფიზიკურად თურქი ეომებოდა ხო? აი დღეს როგორ უნდა გაუმკლავდეს მართლმადებლო თურქულ ეკონომიკას? როგორ თვითონ მართლმადებლობა იკვებება თურქული ეკონომიკით. ყველაფერი დასავლური აქვს. დაუპირისპირდეს ახლა, მაშინ უპირისპირდებოდა ფიზიკას, ფიზიკა უპირისპირდებოდა ხატებით. აი ახლა თურქულ ეკონომიკას დაუპირისპირდეს ხატებით. პირიქით ეგენის მაგით არიან, ჭამენ, სვამენ, დროს ატარებენ, გულაობენ. ერთად ლოცულობენ, გარშევიდნენ მეჩეთებში, შიოლაშვილები და ისინი. არ არიან მაგალითენებაში. რა, მუსულმანეთთან კარგად არ არის? თავის დანიშნული კაცი არა ყავს იქა? ასე რომ ეს გადაჭარბებული არ არის ეს ნათქვამი და ვისაც გონია მე ხელმე გადაჭარბებულად ლაპარაკობ და ემოციურად ძალიან ცდება წყნარ ვითარებაში და დაუმტკიცებ ამას და ხეპრეს ისე ვერაფერს ვერ გავაგებინებ. მაგიტომ არის ხეპრე. აა ახირებულია კაცი ავანტყოფი და რა უნდა გააგებინო. და ავანტყოფების უამრავი შევისწავლე. მასა მაინც რა დებილი არის და საწყენი არის როცა ინტელიგენტია დებილი. მასა აი მასა ხა გაგებაში არ არის. ეტყვი შეუტან პროგრამას და აი რასაც შეუტან იმას. ეტყვი ახლა სტალინია მაგარი ეტყვი. და სტალინი არ ვარგა? არ ვარგა. ხო გახსოვთ, ჯერაქებდნენ, მე სურათები ჩამოხსნეს. მაგიტომ არის მასა. სააკაშვილს აქებდნენ. ახლა იცი რა, სააკაშვილი არ გამაგონო თურმე ამას აკეთა. ახლა იგივე ვინც აი ახლა გამოდის სააკაშვილს არ გამაგონო. მასა ეგა, მასა. ეგ როგორც უნდა ის ამოძერ. აი მასა ხო იცით როგორია ლათინური სიტყვა? აი ცომის მასა, აი სახე ფორმა რო უნდა მიცე, უნდა გამოძერწო. მასა. მასახე არა აქ. შეუნა მისცე. ვერა სიტყვის ახლა ჯოგის კომენტარები არ გაიშვა და კიდე ვიღაცა ტოლუსი კიდე. ღმერთი მადლს არ მოაფენს არავის. არა, თუ ვერ უშველი ვერაფერს არ უნდა დაცინო. შენ თავს მაინც უშველი. ხო, გული უნდა გტკიოდე. საკუთარ შვილს დაცინებ, როცა იღუპება. ვერ შველი, მაგრამ რატო დაცინე? და ხო არიან ბევრი თავის შვილებს დაცინიან. ეს რაღაცა სენი ჭირს მოსახლეობას, იცი? და რას кайფობენ ამ საქართველოსზე, ამ რაღაცა გარკვეული ნაწილი რას გადაობენ? არა, არა, რო თუ ვერ შეცვლი მაგას, არც დაცინო. ამოდი და აი დაელოდე სიტუაციას. თორე შენ ესე იგი მოღალატე ხარ ქვეყნისა, დაცინი ერთს, მოღალატე ხარ. არ შეიძლება რა დაცინო რა ვინმე. თუნდაც აი პრეზიდენტი აირჩიე რა, არ დაცინო რა მაგ. არ არის სწორი, დაელოდე არჩევნებს და გადაირჩიე. და ესენი გადაობენ ყველაზე კარგით რა, კაცი არ დარჩენილა ვინმეზე არ ეღადავთ ამეებს. მეორე უკიდურესობა ქებადიდება. გულის ტკივილი და ხა რა არა გვაქვს წაკითხული ამ მე-19 საუკუნის ქართულ იმაში ხო? ძალიან ისეთ მდგომარეობაში იყო საქართველოს მე-19 საუკუნეში, რომ ინტელიგენტები გაიყიდნენ და რუსებს მიეყიდნენ. და იყო გარკვეული ნაწილი თაობა ინტელიგენტების ახალგაზრდები, რომელიც რუსებს არ მიეყიდნენ. ცარიზმის რუსეთი იგულისხმება. აი მოძრაობას ილია ჭავჭავაძე ჩაუდგა სათავეში ნიკო ნიკოლაძე და ასე შემდეგ, ხო, უამრავი მაჩაბელები და ისინი. ეგრეთ წოდებული თერგდალეულები. და
დაუპირისპირდნენ. აი მამები, რომლებიც ჩინები, მედლები, რუსების და მოკრთამეს და გრიგოლ ორბელიანები და ასე შემდეგ. ეცერეთ დამთავრდა ეს, აი გააპაზორეს ახალგაზრდებმა რა. მედია ომირო წავიდა, ლექსები, აი პასუხი თუ იცით, პასუხზე პასუხი ილია ისენი რო წერდნენ, აი მოთხარა ილიამ გაასწორა მიწასთან, კერდაცინებდა. აი ესე ჯანსაღი კრიტიკით გამოუთხარა ძირი. და ხო გამოიმარჯვეს იმებმა. მაინც დამაცხდა ცარიზმის რუსეთი და ამება მოამზადეს ნიადაგი საბჭოთა იდეოლოგიაში შესასვლელად ქართველი ერისა. და ეს ოდნა უკეთესი იყო ვიდრე ცარიზმის რუსეთში საქართველო აღარ არსებობდა. არც ქართული ცოდა ხალხმა, ეკლესია კიდე ის ეკლესია, რა იყო რუსები იყვნენ, ხო? მართლმადიდებლობა და რუსეთი, ხა წარმოიდგინე, ჯერ ქართველი რა არის მართლმადიდებელი, ეხლა რუსი და მართლმადიდებელი. ეგ ასავლარ შეიძლებაოდა იქა რა. ყველა გისაგავდა. ყველა მწერალი, ვინც სავალდებულო იყო სასულიერო სკოლის დამთავრება გიმნაზიებში, ეს დისციპლინა ყველაზე მკაცრი დისციპლინა იყო, რელიგიის კლასი, მართლმადიდებლობა, წეპლით შედიოდა, მღვდელი ურტყავდა. იცით რამდენმა დაწერა ამაზე, ისა ლენის ეგარე მოწონდა, სტალინის ეგარე მოწონდა, აკაკი წერეთელი მაგას იმაშვებოდა, აუჯანყდნენ მაგას. და ამ რელიგიამ წარმოშვა ათეიზმი საქართველოში, იცით თუ არა, საბჭოთა კავშირში. ყველა ის ხალხი, ვინც იყო სათავეში ლენინი, სტალინი, სასულიერო სემინარიდან გამოსული ხალხია. მრავლის მეტყველია მეგობრებო. სასულიერო სემინარში ღმერთი გასწავლეს და ათეისტი როგორ გახდი? ესე იგი, რა გასწავლეს ისეთ თო შეგეზიზღა ყველაფერი და დაუპირისპირდი პროტესტისტთან და არ გამაგონო რელიგია. გაასწორეს მიწასთან ტაძრები. სწორი არისო? დავიწყდა ხალხს ახლა. ეს ახალგაზრდა ერეკლე დეისაძე და რამე, ეს ხალხი მაგალითად, მე ამათ შევყრედი ერთ ადგილზე და აი აღვირახსნა, აი ბანია რა ძგინა ქენით. ეს ხალხი საქართველოს არ აღშენებს მოსახლეობა. ესენი არის წურბელები. ავადმყოფები, პათოლოგები და უნდა ესეთი კვალიფიკაცია. შენ ავადმყოფი ხარ და არ გაქცემ ხამას. ამას როგორ ვალაპარაკებთ? წურბელები არიან, ეგრე რამს აკეთებენ? რაღაცა მოდერნისტობენ, რა ეს ნაგავშიზე და მოდერნისტობენ. ეთყობა, გაურიგდა მართლმადიდებლობას. ადერვეშინოდა. რატო აღარ ეშინია მართლმადიდებლობის? რო დაიმალა იმაზე, რაღაცა რო დაწერა საინომლო სიროპა. ხო, ესეთ სათაური ჩემი არ გიგონოთ. სერობა შეცვალა სიროპით. და რა ამბავი ატყდა? პატარა ბიჭი დაიმალა სადღაც შეშინებული. ეხლა თუ აღარ ეშინია. ჩააწყო გვდელთან საქმე. რატო აღარ აკრიტიკებს მართლმადიდებლობას? ამ მიაღხსენით, ნუ. საიდუმლო სიროპა მითხრა, სირი ხარ და ყველაფერი ხარ. ბოლომდე მიიტანე რა ეგ ამბავი რა, მაგრამ არ არის ეს ღმერთი ამას არ აწამს. ამას ღმერთი გონია შიოლაშვილი და გვდლები და არავითარ შემთხვევაში ვერ დაუპირისპირდება იმათ. იმიტომ რომ შენ ღმერთს არ იცნობ. აი ჩვენი გვაკლია. ჩვენ გვაკლია ხალხი, ვინც ღმერთს იცნობს. და განსაკუთრებით ინტელიგენტებმა უნდა იცოდნენ. ყველა დარგის ინტელი, ფიზიკოსი, ქიმიკოსი, ყველა, აი ვინც აღიარებს, რომ ცოცხალი ღმერთი არის და ეს მამნე რაღაცა ჯოჯო, ეს ასაღებია. ეს არის რაღაცა ეკონომიკური რაღაცა დიქტატურა. ხო, რელიგიური. კრიზისს აფიქსირებს მავანი და მამანი, ხო გითხარით და იმას ვერ გაწუდა. გვდლებს ეხვეწება ჩაგვიდეკი სათავეში. სათავეში რა დგას ეს დებილები ესენი? ჩამოდით ჯიპებიდან და ჩაგვიდგოს საპატრიარქო, ჩაგვიდგეს სათავეში და იღუპება საქართველო. მე ეგ არის, ეგ უყავს ეგა. რომ გაუნათებდა თავი ამ დებილებსა და ეს უკვე რელიგიასთან მიდიოდა, რაღაცა ჯადო აქვს რა მოსახლეობას რა. იცოდეთ რომ არაფერი ამ ზის ქვეშ ახალი. დაუყვა საქართველოს ისტორიის წარსულში ბეწვზე ვეკიდეთ. ისევ განმეორდა ეგა იმის გამო რომ მაშინაც ცოცხალ ღმერთზე არავინ არაფერს არ იძახთა. დასავლეთისგან არაფერი არ ვისწავლეთ. ხო, არ დავიჭერეთ ხალი დასავლეთისგან, ეხლა რომ მოგვინდა. მაგრამ ეხანდელი დასავლეთი უკვე მოსახლეობას მართლმადიდებლობა გრეალებს და მაგის უფლებას მოგცემს, იმიტომ რომ აი დასავლეთი გათახსირება. ამ დროს თვითონ არის გათახსირებული მართლმადიდებელი მკვლები. გაჩერებული არიან, შერიგებულები არიან, მოქთამულები არიან. ყველაფერი წყნარად არის, ამ შედამთავრდა რა. მიდის ნელ-ნელა იქითკენ რა და ამასობაში შემოგვესია უცხო ქვეყნის დარაკანა მოქალაქეები, რა გინდა აიფართოვეს ტერიტორიები, სახლები, უფასოდ სასწავლებლები, უფასოდ, ხო? იმის მაგურად რომ უცხოელს დაადე ისეთი ფასი, რომ თუ გინდა ჩემი დიპლომი, რატო უნდა იხადო შენ და ქართველი მერ ეგვე ფასი მე არ მესმის. რატო? ეხა ინდოეთთან ტიპები ჩამოეთ, ესე იგი მაგარი ფული აქვს, ხო? დაუდე იმას რა, წელიწადში 20000 სამედიცინო ღირს ტოტიში დოლარი წელიწადში. და შეიტანე ბიუჯეტში, არ შეიძლება აი გაუხმა მაგათ თავი თავრობა არ იყოს. ესენი კიდე მუქთათ მოდიან ინდოელები მან და კაპიკებში მიაქვს დიპლომი. დღადაობენ ჩვენზე, ვისაც მოეწონება მან დაჯდება, ვისაც მოეწონება ქალსი ხმარს, დაგვიტოვებს ნაბიჭვარს იქა ზანგსა და ინდოელს. დამჯდეთ მერე და აი ამ წერცამეთ და არც გაგიკვირდეს, თუ ჩვენ და ზანგი წეროსანიც დაგვეჩიტოს მანამ უდლათ. და გაუხარდებათ ამ დებილებს, აი მოვაქცი.
გელაპარაკებით დააგვაქცევს ჩვენ მართლმადიდებლობა. Თუ არ გამოფხიზ და ერიდა. ცინიზმი ხო ლაშაბუღაძეს ცინიზმი და ეს ახალგაზრდების არ. ეგ არ გამოვა რა. კრიტიკა უნდა იყოს. ჯანსაღი კრიტიკა რწმენით. რწმენა უნდა გაკრიტიკდეს რწმენით. არ შეიძლება რწმენა ცრურწმენა გააკრიტიკო უწმნოებით. ვერ გამარჯვებ. ის გააჯობებს, იმიტომ რომ ცრურწმენაა. იმას თლიანი არსენალი აქვს. ამიტომ დაუპირისპირდე ცრურწმენას ნამდვილი რწმენით. ამიტომ საჭიროა ბიბლიის ცოდნა ინტელიგენტობა და აი ეს არის ძლიერი იარაღი. ამას ვერ დაუდგები, იმიტომ რომ ამასთან ღმერთი დგას. ღმერთი რო დგას, გამარჯვებ. და ლაშაბუღაძე მე რაცა უნდა აკრიტიკოს ამ ქდულები, მაინც მე აგე არაფერი. ეგ არის გიჟა ჩერაცხული. და დაისაძე კიდე და მოგთამებული ცარია და ხოშენადაც ცარია და მღვდელთანაც მიდის ხანთელიც უჭირავს ხეში ნუ წაიღო ტვინი მაგაც ეგენიც მართლმადიდებლები არიან რა იცით კიდე რატო ყირაობენ ეგ ხალხი და მიაღწიეს აი რას მიაღწიეს მათ თავიდან შეეშინათ მაგებს ჩემსავით გრძნობდნენ რომ მართლმადიდებლობა თუ ესე გაფართოდება ჩვენზე დიქტატს გააკეთებსო ამიტომ ეგრეთ წოდებული პოსტმოდერნისტული ჯგუფი დაუპირისპირდა გარკვეული გაგებით კონფლიქტი იყო ამ მოლაპარაკების შედეგად დაალაგდა სიტუაციები. კაროჩე, მე შენ არ შემეხო, მარც მე შეგეხები. იცხო როგორც გინდა. და წავიდა დეისაძეს ისე არის და ჰომოსექსუალიზმი და ყველაფერი. ხო არის ეგრე? ზუსტად ესე არის პოლიტიკურ სივრცეში. გამოვა ვიღაცა გაახურებს თუ გაზარდა, მაგრამ აი მე მოლაპარაკება წავა რამე და იცი ეს ხალხი დამიწყნარი და შენ შემოგიყვან. შეიყვან 6 კაცი დასვა. ხალხი გადაყარა. რატო არ ყეფავენ? დეისაძე და ისეთ შეშინებული იყო. აა დაამდევს რამე რომე და ბოლოს მიხო მე არ შეგეხები რა მე შენ მეც მაცალე რა მე მინდა ეს წერო მე ესე მინდა საშუალებას არ წარმოადგენ დართონება ხარაშო ფულს გააკეთებ მოგიტან მორჩა ლაშაბუღაძე და მართლმადიდებლობის კოლეგა სასაცილო თვითონ არიან მღვდლებთან შეკრული და ან იგივე მაისურაძე თვითონ დაიწყო და მაგასაც უთხრა მაგრამ ჭიჭიჭინა რა რო იცი აქ მინდა ჩამოსვლა ინსტიტუტში კი ბატონო იყავი ხარაშო დაგვანებია თავი რა ხალხი არ ამიგდო მოლაპარაკებაზე წავიდნენ ხო და ხარაშო, არ შეგეხები. შენც მე არ შემეხო. შენ მე არ შეგეხები. ხო წავიდა ეგა. ხო შეჩერდა კრიტიკა. თუ რა, იმიტომ ეგენ მარცეთი რწმენის ხალხი არ არის. არცეთი ქრისტეს სიყვარულით არ უპირისპირდებოდა მაგას. მაგათ ეშინოდათ რა, ჩემი თავისუფლება არ წამართვა, აღვირახსნა პაპიროზის წევა იმის ამის. ა ბატონო, არ საკერთო რა, დააკანონეთ რაც გინდა პლანის წევა, რა პრობლემაა ესა. ოღონდ მართლმადიდებლობა არ გამიკრიტიკო. აკრიტიკებენ. მოგისმენია თქვენ მართლმადიდებლობის კრიტიკა ჯანსაღი ქრისტიანობაზე დაყრდნობით? თვით იეღოველები ხმას არიღებენ. თვით იეღოველები ხო ვითომ აი რომელიმე სექტა გამოდის მაგ იმით რომ ეს ჯოჯო უნდა მოვიშოროთ ხალხო და გაქანება მიცეთ სწორი მას? აბნელებს ეს მოსახლეობას? პირიქით გაიზარდა ხატები, სანთლები, გამოთაყვანებას ხო ის საზღვარი აღარ აქვს დამთავრდა ნუ. და უკვე გაწვევიან უკვე როგორ იცი როგორ შენ არა გაქვს ხატი? როგორ შენ შიოლაშვილი? აიო შენ შენ როგორ არ მართლმადიდებლო? ამას გეუბნება ქართველი. წადი მე რომ მეტაკე ბიჭო თურქს უთხარი ეგა. შენთვის რა საშუალებას არ წარმოადგენ? ქართველი ქართველისთვის რა წარმოადგენს საშუალებას? დაფიქრდით რა. ჩვენ გვეტაკნენ საზღვარგარეთ წამოვიდა 20 კაცი თუ 30 კაცი ამა წივტვენი წაიღეს. მოტაცა მშობლები ეს კეთილძაღლი. მოტაცებული არ არის და გადატაცებული არ არის საქართველოს მოსახლეობა. და უიმე ამუშავებს რა საბჭოთა კავშირის იდეოლოგია უიმე უი იეღოველები არიან უიმე საწყალი ნატალია უიმე მშობლები აუყვართ აი რა კომენტარი იყო ეს ნაგავში ზიხარ და ამასთან რა გინდა შენ ნაგავში ზიხარ და ის კარგად არის რო კითხო ქრისტიანერია მერთმა თქვა მტერი შინაურია თუ მივაგდგებით შინაურს ამიტომ მე არც ამერიკელებს შევაგინებ არც რუსებს ხო არა ეგ ჩვენი მტერი არასოდეს არ ყოფილა არც იქნებიან ვიგით რა მტერი ის მტერი მტერი არის სატანა შენ შიგნით არის ეგა მოვძებნოთ ტერი შიგნით და აღმოფხვრათ. დაალაგდება ყოველ საგარეო ურთიერთობას და ყველაფერი. ამას ზოგადად სასწაულს აკეთებს. საიდან მოიგონეთ რომ ან რუსია ჩვენი მტერი, ან ამერიკელი, ან გერმანი. შენ არ ვარიხარდ ახლა რუსაბა, თურქსაბრალებს შემოვიდა იქ ა. შენ არ გაქვს ტვინი. ა გაჭიმებს ბოლო-ბოლო ის თურქი. ალბათ გაიყვანეთ ხალხს უყელეზე, შიმშილობა დაიწყება. ხო იყო ეგ პერიოდი 94 წელში. დაცარიელდა ყველა მაღაზიები. იბრიქებიანი არიან ბრეკვებში და დადიან ყანწებით. უსაქმური არის. არ ხელოსნები არ არის საქართველოში. ქართული არ არის ხელოსანი. ვერ ზეინკარძიპოვიო, ვერ შემდუღებელს, რა არის, რა უბედურება. რა ჯანდაბადები და ჟურნალისტები. რა თქმა უნდა ესე პრასტიტუტკები ხო. მოსახლეობა ჩვენი იძირება პირდაპირ გაგებით. ამ გაუთავებელი მანქანებმა მოსპორა ახალგაზრდის ისენით. გადახედეთ სტატისტიკური მონაცემები, ახალგაზრდები უკვე კლებაა მან და კლებაა. და დაბერდა ერი, მოხუცებია ბევრი, ახალგაზრდები აღარ არიან. აი მას ვერ ამერ ხედავს, კი ზოგი ხედავს, მაგრამ მიზეზი ვერ იპოვეს. რუსებს აბრალებენ. მაგალითად, ამერიკას ყარაცხელია კი ხდება კრიზისი, მაგრამ აბრალებს ყველანაირად ამერიკას. აი პუტინთან გვინდა ყოფნა და იმას უნდა ხარ.
რა კარგი იქნება რომ აი ქართველები რაღაც აი ადგილებს და ოცნებას კაცი არ მოკლავს და რაღაც ეს ფანტაზია რომ დამიდგას ხანდახარ რომ აი რაღაცა ერთი ადგილი ტერიტორია ვთქვათ 20000 კვადრატული კილომეტრი ცარელი ვთქვათ აი მომცა ვიღაცა მაჩვქა და ქართველებიდან რა ვინც აი ადამიანია ესეთი ვინც არის ის ისინი ერთად შემოიყვანო და დავასახოთ და ვაჩვენოთ რა ეს ქართველები და ის ქართველები აი როგორც აი კორეა ჩრდილოეთ კორეა სამხრეთ კორეა რამხელა სხვაობაა დასავლეთ გერმანია აღმოსავლეთ გერმანია ნახე აი ვინ არის ძლიერი აი ვისაც უნდა ეს მართლმადიდებლობა და აი ეს რუსები დარჩნენ მან და ეგ როგორ გაიყოს აი ნახავთ რა იქნება რა რა რამ წარმოშვა ზიზღი ხო გითხარით რა ყველა ამ ხალხმა ვინცაც სათავეში ვინც მოვიდა სულ ყველა 1917-18 წლიდან ყველა იყოს სასულიერო სასწავლებლიდან გიმნაზიიდან მადედან იყო ესე იგი არასავლეს კაი ალერგია ქონდათ რელიგიაზე რა ალერგია ქონდათ ესე იგი შემუშავდა ისეთი იდეოლოგია და თეორია ადამიანის წარმოშობა საფუძვლად დაედო არა ცოცხალი ღმერთი არამედ შემთხვევითობა და გადარჩევის თეორია ეგრეთ წოდებული ევოლუციის თეორია რომლებიც ძლიერი უნდა დატოვა და სუსტი უნდა მოკლა აი ამ დედოლოგიით იყო გამართლებული სტალინურ რეჟიმში ხოცვაზელეთა თუ ამას ახსნით მიხვდებით რატო იყო თვითმიზანი ეგ არ იყო ის აკეთებდა იდეოლოგიურ იმაზე დაყრდნობით ეგა სუსტი ყდებოდა იმ ციხეში ხო შეყრიდა იმას მუშაობდა დაიხოცე ძლიერი დარჩება გადარჩევა ეგ გადარჩევა თან ევგენიკა სწორედ აი ეს ევგენიკა გულისხმობდა ქართულად ეგ ახალი ჯიშების გამოყვანა ადამიანის ესე იგი ადამიანი დაიყვანეს არა როგორც ღვთიური არსების რაღაცა ნაწილი ან არსება შექმნილება არამედ რაღაც შემთხვევითი რაღაცა მოცემულობა და იმ შემთხვევაში არის ბრაკიც ამიტომ ესეთი ბრაკი ადამიანები გამიგეთ ჩვენ უნდა ჩაუდგეთ სათავეში და ჩვენ კაი ჯიშები გამოვიყვანოთ და ვინც არ მოგეწონება ხოცოთ რა აქედან გამართლებულია ხოცვა იცი რატო შენ ხო ღმერთით აღარ მუშაობ შენ პასუხს არაგებ შენ საქციელზე არ ზღმერთან არავისთან შენიდან იწყება ისა და აი ესეთ თეორიას დიქტატურული წყობა მოყვება აუცილებელი იყო კანონზომიერი მოვლენა იყო დიქტატურა საბჭოთა კავშირი მაგით იყო რა საიზღრობა ბაბა ქართველი აი ორი ქართველი კავკასიელი ხო ეს იყო რა ამ რეებს აკეთებდა ეს დოკუმენტები ხლა ლენინი დარჩენილი იყო ბოლომდე გადავიდოდა სხვა იმაზე არა არა ლენინი ლენინმა თქვა რომ სტალინი არ დანიშნო თუ რა ბოლო წერილები ლენინის სამი ბოლო წერილი სიკვდილის წინა პერიოდზე ეგ კი არ იყო ცნობილი მასიურად ეგ ეხლა ამოტივდება მე კი ჩამივარდა ეგ ტომებში და წავიკითხე ეგ წერილი ლენინი აღარ იყო იმ ჭუბაზე და მოუსრაფეს სიცოცხლე ფაქტურად ეგ დაჭრილი კაცი მოკლეს მაგერმა ისე როგორც სტალინსაც დააჭქარეს ხლა ამას უყურე კიდე 20 წელი კიდე იმაში და მოტეხეს რა ყველა ცალიჩობს ძალაუფლების ხელში სასაგდებად თვითონობაში ჩვენი აი ეს პერიოდი ეს იყო ადამიანების გორობა რომლებიც ცოცხალ ღმერთს უარყოფდნენ. ხო და აი რაღაც გარკვეული ის ამოწურა ამან და აი ღმერთმა დაუშვა ეხლა. ეგ იდეოლოგია აღარ არის, მაგრამ არის კაპიტალისტური წყობა არის რუსეთში და იმაში, მაგრამ დიქტატორული მართლობა. ესე კონსტიტუცია არ მართავს რუსეთს. არც საქართველოს იმართება კონსტიტუციით. აი ეგ არის უბედურება. აი ეგ წავა იმ შემთხვევაში თუ ერიში მოვა თაობა რომელიც უფრო აი უფრო ცოტა უფრო აზროვნებით იქნებიან უფრო კაი ადამიანები გამიგეთ და რაღაცას უნდა დააფუძნო ეგა. ჯერჯერობით ნახე აი 99 წელიდან პუტინია რა. ხანდახან გაცვალეს იქ პრემიერ-მინისტრი ისა, მაგრამ 90 გადათვალე რამდენი წელია. ბელორუსიაში გადახედეს რამდენი ხანია. აზერბაიჯანში მამაშვილი, ალიევები. ეს რა ჟანდაბა საქართველოსში? საქართველოსში უბრალოდ გაგრძელება არ იყო. ერთი ის არის ედვარდის ხალხია ისევ. შევარნაძეს კლანი არის დღესაც საქართველოსში თავრობაში. ჩვენ ხალხია. მაგ იდეოლოგიის ხალხია. და გვერდზე აი ეს მართლმადიდებლობა გააფუეს რა, რომ ეს როგორ იცი, აი აკონტროლე. აი 30-იან წლებში სუყელა მაგალითად თავრობაში ედვარდასთან ვინც იყო ინტელექტები, განსაკუთრებით წერლები, მუსიკოსები, იშვიათად ვინმე მშობელი რეპრესირებული არისო. დუმბაძეს მშობლები რეპრესირებულიყო, ლანა ღოღობერიძეს, კახი კავსაძე სუყელა ესენი იცი და კომპენსაცია გაუკეთეს შვილებს. ამ დამპლებ მეგიწოდნენ, იგივე გააკეთე ედიკამ, როცა გამსახურდია მოტეხა და შვილები სამსახურში იყო და ესეც რემონტების და ფხელფასიც დაუნიშნა. მოვედით ასე, მაგრამ თვალი დაუდგეს რუსეს. იმ დამპალმა ვარი თქვა იდეოლოგიაზე. ჩერეზ იდეოლოგიიდან ეს ძუძუს მწოველი რესპუბლიკელები მოშორდა, მაგრამ რა დღეშია მოშორებული რესპუბლიკები? აი რა დღეშია საქართველო? ეს ვერ გასწორდება წელში. მილიარდელები იდეოლოგიის მაგვრად კაპიტალი შემოიტანა და ზის და ჰაბატონა სამღვდელოებიდან და რა უნდა დაიძრეს აქ არ გამაგიჯო და ეს ახლა საქართველოს აქედან ვერ გამოვა რუსეთი დიდია ტერიტორიით დიდია ერითაც 155 მილიონია და თუ კარგად წავიდა არაფერი პრობლემა არ ექნება მაგას რა კარგი იადერში კი არის ტექნიკა აქვს
იქ დიქტატურა პროსტო ერთი ზის ეს კაცი პუტინი თუ მოკვდა თუ შემცვლელი არ გამოვიდა მერე გარდამავალი პერიოდი იქ კაც კრიზისები იქნება როგორც მოხდა SSR-ის დროს რა ამბავი მოხდა გახდა საელცენის დროს ხო ასე რომ აი სტაბილურობა ახასიათებს მარტო ამ ქვეყნებს დასავლეთს იმიტომ რომ კონსტიტუციით იმართება აქ წავა კაცი არ იქნება აი ცვლას არ მოაქვს კრიზისი აქ მთავრობის ცვლას არანაირი კრიზისი არ მოსაქვს მანდ კიდე კი არის კრიზისია აი სააკაშვილი წავიდა აირია ესე სიტუაცია ახლა ესენი რაღაცას ფოხიალობენ, ესენი წავლენ კიდე გადაწყობა და არი აი ამაში მიდის დრო რა. პარადოქსი ის არის, მართლმადიდებლობა აქამდე მოგვიყვანავა. აი ახლა სად მივყევართ? აი ახლა. ზეციერ საქართველოში. მიწაზე აქ თურქებმა უნდა გაიჯეჯილონ და ჩინელებმა საერთოდ. ჩვენ მიწიერ საქართველოში წავიდეთ ზეციერში. მიდის ზეციერში ხალხი. ისე გაუხმა მაგათ თავი რა, ეგენი ზეციერში არ წავიდნენ.